და ისევ გიბრუნდებით სვანეთის გემოფესტიდან. მეგობრებო, და დღეს უნდა დავაგემოვნო სვანური ბურგერი. ძალიან კარგად გამოიყურებ. ეს რა არის? გემოფესტი, მეგობრებო, ამიტომ მიყვარს, რომ აი ისე განსხვავებულ საჭმელებს ნახავ და ისეთი გემრიელი არის, რომ მსგავსი სხვაგან არსად არ გექნებათ ნაჭამი. ამიტომ ხშირად უნდა იაროთ გემოფესტზე, რომ აი ესეთი გემრიელი კერძები იქნება თუ ფასტფუდი იქნება, თქვენს დააგემოვნოთ. პური აქვს ძალიან დიდი ზემოდან რა. აუ, ჩემი კრიტიკოსი. მოდი ერთ აიღე. ბევრი შრომა ჩადეთ ამ ბურგერში? მონაწილემ კი, ჩვენი იდეებით და ტექნიკურად შევალამაზეთ ეგ ყველაფერი. ცოტა პური დაათხელებით რა. მოიწერე რა საიძე ან მეიძე ოფიციალურად. ოფიციალური მეილი გამოაცხადა. მართლა ძალიან გემრიელია. ამიტომ უნდა იაროთ, მეგობრებო, ხშირად გემოფესტზე, იმიტომ სულ არის განსხვავებული კერძები. ჩემი ავთო და მიშა ამ საქმეზე თავდადებით მუშაობენ.